თავდაპირველად რომ გითხრათ, რამდენად დიდი გავლენა აქვს ზოგადად ალბათ ვთქვათ საზოგადოების ცნობიერებაზე და ამ შემთხვევაში ჩვენ უფრო მეტად გვაინტერესებს მოზარდების ფსიქოლოგიაზე და ცნობიერებაზე რა გავლენას შეიძლება ახდენდეს და ახდენს კიდევაც ალბათ, იმიტომ რომ რა რეალობაც გვაქვს ალბათ დაკვირვებული თვალი ამას ადვილად შეამჩნევს დღეს მოზარდებში. მოგესალმებით დილამშვიდობისა. რასაკვირველია, განუზომელია ტელევიზიის, საერთოდ ინტერნეტის და მედიასფეროს გავლენა ადამიანის ფსიქიკაზე. ჩვენ საუკუნის დასაწყისში საერთოდ საუბრობდნენ იმაზე, რომ გაზეთს ჰქონდა უდიდესი გავლენა და გაზეთი ცვლიდა და რევოლუციებს ახდენდა რა პროკლამაციებით და გიტლერი ლაპარაკობდა თქვა ვაგნერზე და მუსიკაზე, რომ მუსიკით შეუძლია მსოფლიოს დაპყრობა და ასე შემდეგ, ანუ სხვადასხვა ხელოვნების თუ ისეთ სოციალურ სფეროებს. მაგრამ ყველაზე დიდი გავლენა რასაკვირველია დღეს ის მასშტაბები, რომელიცაც თქვაც ინტერნეტი მოიცავს, რომელსაც ინტერნეტი მოიცავს საერთოდ ტელევიზორი, ვერ შეედრება რაღაც საგაზეთო ერთ სხვადია ანონსაც, ვერც პროგრამაციას და ვერაფერს, ხო? ანუ ეს ინტერნეტი და ტელევიზია არის მთლიანად შემოცული ჩვენს ცხოვრებაში და შეცვალა ყველანაირი სფერო. ეს არის დაბალი გრძნობების დაკმაყოფილების საშუალო თუ მაღალი. უფრო მეტიც რელიგიური გადაცემები, თქვათ რელიგიური გადაცემებსაც უყურებს, ლიტურგიასაც უყურებს ტელევიზორში და ამით კმაყოფილდება, თქვათ, ბევრი და აღარ მიდის შემდეგ საშობაო თუ საღდგომო წირვაზე, კომფორტულად ახსახში მოწყობილი და რაღაც აი ამ მინიმუმ, მაგრამ რელიგიურ გრძნობას იკმაყოფილებს, ხო? Ну, ესე იგი, იმდენად წარმართავს ადამიანს და იმდენად მოცულია ადამიანი, რომ შეიძლება ამ ადამიანებზე უდიდესი გავლენა იქონიო. და წარმართო მოაწყო რა გადატრიალებები და რაღაც შეცვალო ფორმირებები და 1000 რამის გაკეთება შეიძლება. მით უმეტეს დღეს არის ძალიან ეპოქა მომხმარებლური, სულ ამაზე ვსაუბრობთ, ხო, ამ ეპოქა მოიტანა აღება მიცემის რაღაც არნახული მასშტაბები და გამოყენება ყველაფრის, რაც კი შეიძლება. და ამიტომ თუ ვილაპარაკებთ ახალგაზრდებზე, სანამ ახალგაზრდებზე უბრალოდ ვილაპარაკებთ, უნდა ვთქვათ მშობლებზე. იმიტომ რომ ჯერ მშობელია მოცული და იმ სფეროს, რომელსაც ის თავის ოჯახში აყალიბებს, იმ თამაშის წესებს ვთქვათ და იმ გარემოს კულტურულს, რომელსაც ის თავის ოჯახში აყალიბებს, შემდეგ ეზიარება შვილიც და მიყვება მამის, დედის, მშობლების. ასაკვირველი გავლენები სკოლასაც აქვს, ქუჩასაც, სხვადასხვა ადგილს, მაგრამ მაინც რაღაცა კულტურულ საფუძველს, მაინც ოჯახი ყრის და ამ ჩაყრილ საფუძველში ვხედავთ, რომ არის სიცარიელი. ფაქტიურად ბავში ხშირ შემთხვევაში, ახლა ვერ ვეტყვით ყველას, იზრდება თავისით. თვითონ პოულობს იმას, რაც თვითონ სურს. ეს რაღაც გარკვეულწილად ითვლება რაღაც კარგტონად, პროგრესულობად, თანამედროვეებად, რომ მიუშვათ ბავშვი და აკეთოს ის, რაც უნდა. უფრო მეტიც ადამიანები ხშირად ამბობენ, რომ მან რელიგია ერჩიოს, როცა უნდა მაშინ და არ მოინათლოს, თქვათ, ბავშვობის ასაკში არიან ესეთებიც. სხვები, თქვათ, დასავლეთში ცოტა წინ წავიდნენ და იქ საერთოდ სქესის არჩევაზეა ლაპარაკი, როცა ის გახდება ზრდასრული. ამიტომაც საფრანგეთში მაგალითად დღეს უკვე მიღებულია, რომ ბავშვის დაბადების დროს ისეთ სახელს არქმევენ, რომელიც ქალისაცაა და კაცისაცაა და ამავე დროს შეუძლია მან გამოიყენოს სქესის არჩევის შემთხვევაში. Ну, აი ესეთ სიმახინჯეებთანაც მივდივართ. Да, ეს იცარიელი, რომელიც ბავშვს აქვს და რასაკვირველია ბავშვის ყოველთვის სასიამოვნოს იჩივს, ვიდრე სასარგებლოს, ხო? რატომღაც მშობელს გონია, რომ თქვათ, გლანდები უნდა ამოაჭრას და სიცხე რომ აქვს, უნდა მიმართოს ექიმს. მაგრამ არ ზრუნავს იმაზე, რომ ადამიანის სულიერი არსებაა უმეტესად ვიდრე ფიზიკური და ბიოლოგიური, ხო? ის მარტო ცხოველი არ არის, რომ ის თქვათ ჯანმრთელობას მიხედო. ასეთივე თქვათ სიჯანმრთელე ეკოლოგია არის სულიერიც. მას ჭირდება სულიერი საზრდო, რომელიც შენ უნდა მიაწოდო მშობელმა და უნდა მიაჩვიო თუ რა არის კარგი. მაგალითად კლასიკურ მუსიკის მოსმენის
კულტურა თუ არა აქვს ბავშვობაში ჩაყრილი, ის ვერასდროს ვერ მოუსმენს კლასიკას. ასევე მაღალი თქვათ ფორმები, წიგნთან თუ არ უმუშავია ბავშ, წიგნთან სიახლოვე თუ არ ქონია, ის არასდროს არ წაიკითხოს. Ну, გამონაკლისებიც შეიძლება ამხრი. ჩვენ ხშირად კარგავთ განსაკუთრებით საქართველოსში მაქვს შემჩნეული სხვაგან ყველა ქვეყანას მე ვერ ჩამოთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საქართველოს რეალობაში ზედმეტად არაკულტურული ცხოვრების წესით ვაცხოვრებთ ჩვენ თავს და ასევე ჩვენს ოჯახის წევრებს. რას გულისხმობ ამაში? არის ცხოველური ინსტინქტები ადამიანის პირველადი, დაკმაყოფილება რაღაცას, მიწიერი გრძნობების და შემდეგ არის რაღაც კულტურული საშუალო სამშვინველის დონეზე, ხო, რომელიც არ არის საბოლოო ადამიანისთვის საზრდო, ხო, ყველაზე მაღალი. თუმცა არიან ადამიანები, რომლებსაც გონიათ, რომ კულტურა, ხელოვნება უკვე არის წვერვალი ადამიანის სულიერებს. და არსებობს შემდეგ უკვე სულიერი სამყარო, სული წმინდით გაჟღენთილი, სრულად წმინდა, რომელიც შენ იღებ ამას და ამით ეზიარები ღმერთს და სხვა ადამიანი ხდები. აი ეს კულტურული ცხოვრება ძალიან მნიშვნელოვანია ამ გარდამავალ ეტაპზე ადამიანისთვის, რომელსაც ქართველი ადამიანი არ ვიცი ცოტას, მაგრამ სრულად ვერ ვიტყვი, მაგრამ თითქმის არ იყენებს. იცით, აი თქვენ თუ გადახედავთ თქვენს ნაცნობებში, მეგობრებში, როდის იყვნენ ბოლოჯერ თეატრში, როდის ნახეს რაიმე კაი სპექტაკლი, ან როდის შეაფასეს ესა თუ ის სპექტაკლი, ხო? ან როდის იყვნენ გამოფენაზე საერთოდ. ან ოპერაში, ოპერაზე აღარ არის საუბარი, ან კლასიკური მუსიკის მოსმენაზე, ხო? ან რაღაც ისეთ ღონისძიებაზე, სადაც რაღაცა საჭიროა რომ გასცე. ეს არ არის საფნის ოპერა, სადაც მიხვალ და სულ გაკმაყოფილებს გაცინებს, გართობს. არა, კულტურას ჭირდება რაღაცის დახარჯვა. ჯერ მომზადება რაღაცისთვის, რომ მიიღო მაღალი ხელოვნება. თქვათ და შემდეგ რაღაცის გაცემა. იმ დროს როცა შენ უსმენ მართლაც კლასიკურ მუსიკას, შენ იხარჯები. შენ გარკვეულწილად მუშაობ, თანა ზიარი ხდები ავტორისა და ამიტომ გარკვეულწილად ივსები და ამავე დროს გასცემ კიდევაც რა. მცირე ნაწილი ცხოვრობს სამწუხაროდ. ძალიან მცირე ნაწილია. თეატრი ვისაც გვიყვარს და შეძლებს დაგვარო თვითონ თავდოთ, სულ ერთი და იგივე სახეებს ხედავთ, ანუ უკვე ეს ამბები თვალებით შეიძლება პირადად არ იცნობდე, მაგრამ რაღაცა გარკვეული წრია, იგივე ოპერაში, იგივე თეატრში. თეატრში თქვათ იტევს, თქვათ მარჯანიშვილი ალბათ 500 კაცს, ხო? ნუ რა მხელა საქართველო თქვათ 500 კაცისთვის. ესე იგი ეს სფერო არის ძალიან ჩაკეტილი და დიდი ასე თქვათ უფსკულია სულიერებასა და აი ამ კომედი შოუს ტიპის ცხოვრებას შორის. აი ეს ჩავა ვარდნა არის ძალიან დიდი. უფრო მეტი მაყურებელი ყავს და უნდა ითქვას, რომ სწორედ აი ეს ამასაკის ადამიანები უყურებენ. მე ვფიქრობ, აი უფრო მოზარდებისთვის არის ეს საინტერესო. რაღაც დონემდე არის გასაგები, რაღაც დონემდე და თქვათ გაუგოთ იმ ხალხსაც. რატომ? იმიტომ რომ იმდენად ძიმეა ცხოვრება, რომ აღარა აქვს თავი რაღაცაზე დაიხარჯოს კიდევ და იწვალოს. ჯერ არის პირველადი მოხმარების საშუალებები, რომ შეიძინოს რაღაც და აკმაყოფილოს ადამიანმა და შემდეგ უნდა გადავიდეს. დღეს საქართველოს უმეტესობა თქვა სიგარების ზღარცხვევით ცხოვრობს და ნუ ეს პირველადი. მაგრამ მაინც იცით, ბლოკადის მქონე ლენინგრადში დადიოდნენ ბეთჰოვენის კონცერტზე ადამიანები. ეს კულტურული ქვეყნის ნიშანია, როცა თქვათ ოკუპირებულ პარიზში ჩქებდა კულტურული ცხოვრება გერმანელები თავს, მაგრამ თქვათ ჯანგო რეინჰარდი უკრავდა და დადიოდა ხალხი და უსმენდა ამ მის მუსიკას, ხო? და ასე რომ ეს მაინც კულტურის ნიშანია, იცით რომ მაინც დაბალი კულტურის ნიშანია, იმიტომ რომ ბოლო ფულს ხარჯავდნენ ადამიანები წიგნის ყიდვაში, თეატრის ბილეთში და ასე შემდეგ. კი, ეს გასაჭირი არის, მაგრამ ისეთი დაბალი დონის, თქვა შოუები, ისეთი დაბალი დონის გადაცემები, ისეთი დაბალი დონის პროგრამები, რომელიც დღეს საქართველოსია, ალბათ არც არასდროს ყოფილა და არ ვიცი რომელ ქვეყანაშია, არ დავიწყებ ახლა ამას. Ну საერთო წარმოუდგენელი ან წამყვანების ხარისხი დონე, ეს მომზადების დონე, სუს აქცენტი არის გადატანილი მხოლოდ და მხოლოდ ვიზუალზე, გამოწვევაზე, გამომწვევობაზე და არა თქვა შინაგანია. მე სულ მაინტერესებდა რომ სულ ყოველთვის
თითქმის მოუმზადებელი ახალგაზრდები არიან ხოლმე დილის ეთერებში და როცა მოვა როცა მოდი სერიოზულია ვთქვათ ავტორი ვთქვათ ან ხელოვანი ან ვიღაც ადამიანი რომელიც ნუ ცდება კომედი შოუს ხომ რა კითხვა უნდა დაუსვან ან როგორ უნდა ვერაფერს ვერ ეუნებიან ძალიან თავისუფლები არიან როცა თავისი ასაკის ადამიანი მოდის და მას ესაუბრებიან იმიტომ რომ იციან ყველაფერი მის შესახებ მის ირგვლივ ყავას რო დისვავს როგორი სად დაისვენა სად აცვია რა ყვარს და მოდის ხელოვანი რომელსაც თქვათ შექმნილი აქვს თქვათ ედმონდ კალანდაძე ხო წყინვალე ფერმწერია ხო აი ნუ რა უნდა კითხოს გარდაიცვალა სამწუხაროდ ეხა ხა აი რა უნდა კითხოს ან რომელი ნახატი იცის მის ან რომელი გამომფენა ან რა ფერწერის მიმდევარია ან რა სტილის მიმდევარია თუ კი არ ვიცნობ თუ რა ხატრობას ხო არა თუ ამათ თუ რაღაც ხატრი შემოქმედებას ანუ აი ამ დილის პროგრამაშიც რომელიც რომლითაც ადამიანი ცხოვრებას იწყებს ხო იწყებს ცხოვრებას სრულიად უაზრო თქვათ თემით როგორიცაა სად დაისვენა რომელიღაცმა 22 წლის ახალგაზრდა და როგორ გაატარა დრო და მთელი აქცენტი ამაზე და მე ის ახალგაზრდაც რო უყურებს ხედავს რომ ეს არის მნიშვნელოვანი და თავარი ის არის დღეს დღევანდელი ფსიქოლოგები ხოთაშორი ძალიან ლაპარაკობენ ამ თემაზე რომ თანამედროვე ადამიანისთვის არის მნიშვნელოვანი გახდეს პოპულარული თუ შენ ხარ ცნობადის სახე ესე იგი შენთვის ყველა გზა ახსნილი და ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ხდები და რაც თავარია ცნობადის სახე არა ვთქვათ რაღაც შენი სპეციალობით და შენი ვთქვათ ნიჭით ხდები არამედ ნებისმიერი გზით თუნდაც სკანდალური განცხადებით გესმის და ყველა ცდილობს აი მაგალითად მარკ ჩემპმენი იყო ესეთი ადამიანი რომელსაც სიგიჟემდე უყვარდა ბიტლზი ჯონ ლენონი და საბოლოოდ მოკლა ლენონი და ამით გახდა პოპულარული და ზის დღემდე ზის 80 წელს მოკლა ხომ და ზის დღემდე ამდენი მიჟილი აქვს ხო მისი სახელი ყველა მისის ხო ყოველ შემთხვევაში იმათ ვისაც ის უყვარდა ეს არის მისი სიამონება ჰეროსტრატეს მაგალითია უვადო პატიმრობა აქვს ადამიანს მიშილი და ამით არის გახარებული რომ მოკლა ის ადამიანი სწორედ რომელმაც გახადა ის პოპულარული და დღეს ხედავ რომ რეიგანსაც ესროლეს ესე და სხვადასხვა და დაძლევენ ვარცხლებს მხოლოდ იმიტომ რომ პოპულარული გახდა ჩვენთან ეს მკვლელობა ჯერ ეს მანიაკალურ იმ აგრესიამდე არა ვარ გადასული მაგრამ ის რომ სულელური აზრით სრულიად წარმოუდგენელი სკანდალური განცხადებით რომ პოპულარული გახდეს და მიიზიდოს ვთქვათ უცმაწური სიტყვებით რაღაცა და ყველაზე ავტორიტეტი ვინც არის იმაზე თუ კიდე უფრო ცუდ სიტყვი ყველაზე ვთქვათ საყვარელი ქართველებისთვის ვინც არის იმას თუ რაღაცით რაც უფრო მაგრა ვთქვათ იტყვი და უფრო ბინძურად იტყვი მით უფრო მით უფრო ილაპარაკებენ შენზე მერე მიგიწვევენ გადაცემში ეს უცნაური ხოლმე ასეთ ადამიანებს იწვევენ არა გადაცემში რატომ მათი აზრი თითქოს ავტორიტეტულია რატომ არა მათი აზრი უბრალოდ ტელევიზია მუშაობს ერთ რამეზე ნუ რა საკურელი საპატრიარქო ტელევიზიას არ ჩავთ მაგრამ ტელევიზია მუშაობს იმაზე რომ მისი ბიუჯეტი გაიზარდოს ეს არის ბიზნესი და ანუ მომხმარებლური დამოკიდებულება დამოკიდებულება და ბიზნესი იზრდება მაშინ და როცა ტელევიზია ხდება ყურებადი. ყურებადი ხდება ის გადაცემები, სადაც არის სკანდალი. ისე მე ჩემ მაგალითად თავზე გამოცადე სულ რამოდენიმე თვის წინ. მე სულ არ შეგაცინე. ვიყავით თქვენი მაყურებლები. არა, ის ხო გადაცემა. ის გადაცემა რომელიც იყო არც გავიდა. მოკლედ ჩვენ სტაძარს სახელმწიფომ გადმოსცა შენობა რომელიც მიდგმული იყო სტაძარზე. და ეს მიხაილოვის სავანტყოფოს ტერიტორიაზე ხდება და რატომღაც გავრცელდა ინფორმაცია რომ მთელი მიხაილოვის სავანტყოფო გადმოგცეს ჩვენ და მოვარდა ერთი რა ვიცი 5 თუ 6 ტელევიზია 12 გაზეთი და ჩამწერეს ინტერვიუ და ნუ ჩავწერე რომ ეს მხოლოდ ერთი შენობა რომელიც ტაძარზეა მიდგმული და მოვყევი თქვათ ის საქველმოქმედო საქმიანობა რომელსაც ვაკეთებ და რომლის გაფართოებასაც ვაპირებ რა ამ საქველმოქმედო საქმეში ძალიან ბევრია ეს სია და ვაპირებ გაზდას და სახელმწიფომ ჩათვალა რომ საქართველოსთვის უკეთესია რომ აი ამ ტიპის კუთხე წავიდეს ეს შენობა ვიდრე რაღაცა საეჭო დაწესებულება მით უმეტეს ეკლესიის ეზოს ტერიტორიაზე და ყველა წავიდა სხვათაშორის დამწუხრებულები. შემდეგ ნახე რომ არც ერთმა არ გაუშვა ეს სიუჟეტი.
და ვკითხე რატომ არ გაუშვით, იმიტომ რომ სკანდალური აღარ არის. მაგრამ ვეუბნები ხო პოზიტიურია, გაიხსნა უფასო სასადილო, გაიხსნა ბავშვებისთვის კლასიკური მუსიკის შესწავლელი წრე, გაიხსნა რაღაც ევხისტყაოსნის კითხვის ლიტერატურული წრე, გაიხსნა ძველი ახალი აღთქმის. იმარ ეს პოზიტივი ხო შეიძლება გადასცე, რომ ადამიანი მოვიდეს, ნახოს, გაუხარდეს, რომ საქართველოში სკანდალი კი არ ხდება მარტო და რა. სხვა ბევრი რამე კარგიც ხდება. კარგიც ხდება, მაგრამ აღარ აინტერესებს, იცით? ბანალურია უკვე ეს გაიხსნა, ის გაიხსნა რაღაც უფასო სასადილო, ნაკლებად დავინახოთ გაჭირებული ადამიანები. თავარია კონკრეტულმა კრეატიულმა სახემ როგორ დაისვენა, ვთქვათ, რაღაც. მამაო, აი სწორედ ეს იყო, მე ვფიქრობ საკვირაო ქადაგებაში უწმინდეს ის, რომ აქცენტი გააკეთეთ პოზიტიურ ინფორმაციაზე. აი გუშინ მე ამ თემაზე მომიწია ფსიქოლოგთან, აი მარინა კაჭარავასთან საუბარი, მან ასეთი რამ თქვა: აუცილებელია ის უარყოფითიც გაშუქდეს, რა თქმა უნდა, მედიას ზოგადად აქვს ძალიან დიდი გავლენა, გავლენის მოხდენა შეუძლია საზოგადოებაზე, მოსახლეობაზე. ამიტომ ის ნეგატიურს გადმოსცემს თუ პოზიტიურს, ის ისევე პირდაპირ პროპორციულად აისახება საზოგადოებაზე. მან თქვა ესეთი რამ, რომ აუცილებელია გაშუქდეს უარყოფითიც, მაგრამ მთავარია როგორ შეფუთავ შენ ამ ყველაფერს. პირველ, აი ვთქვათ, საინფორმაციოები ავიღოთ, ჩვენ ახლა კონკრეტულ მედია საშუალებებს რა თქმა უნდა არ ვასახელებთ, მაგრამ თქვათ საინფორმაციები როიწებ ხმაურიანად, რომ აქ ის მოკლეს, იქ ის დაჭრეს, თქვათ, აი დაინგრა და ასე შემდეგ, უარყოფითი ინფორმაციით იწყებ. ის რაღაცა კატასტროფა მოხდა პირველივე ჯერზე, პირველივე ნიუსში, ასე ვთქვათ, აწვდის შენ უარყოფით 5-6 ესეთი მიყოლებით, ხო? ეს ახდეს ძალიან დიდ და ცუდ გავლენას მოზარდებზე, რა თქმა უნდა, და ზოგადად ადამიანზე აქ ასაკობრივი ზღვარის ის არ შეიძლება, ხო? თქვათ, შეფუთვას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. თქვათ, დასაწყისში და ბოლოში უნდა იყოს პოზიტიური ინფორმაცია, შუაში მოვაქციოთ ის უარყოფითი, რაც ხდება. აი თქვენ რა აზრის ხართ ამ ყველაფერზე და რადგანაც უწმინდეს მა ესეთი თქვათ ინიციატივით გამოვიდა, ესე იგი მართლა სერიოზული პრობლემა გვაქვს მედია საშუალებებში და ჩვენს მედია სივრცეში ამის. სამწუხაროდ დიდი უმეტესობა მედია საშუალებების არავის არ უსმენს და მათ შორის სავარაუდოდ არც უწმინდეს, იმიტომ რომ ისინი უსმენენ ერთ მხოლოდ და მხოლოდ ინდიკატორს, ეს არის ფული. და ფული როგორც წარმართავს მას, ისე გააკეთებენ აუცილებლად. ისინი მიყვებიან სტანდარტებს დასავლურს. დასავლური სტანდარტების მთავარი პრინციპი არის ფულის შოვნა. უმთავრესი ყველაზე წმინდა მათთვის არის დროის ხარჯვა ფულის მოგების მხრივ. თუმცა დასავლეთის ტელევიზიებიც, მამო მაპატით, არის საკმაოდ დაბალანსებული ჩვენს ტელევიზიებთან შედარებით. შეიძლება, მაგრამ ნიუსებში უნდა გავიდეს თავიდანვე აუცილებლად რაიმე სკანდალური ან უარყოფითი, რომ დააინტერესოს ადამიანი, დაჯდეს და შემდეგ ჩართოს და უყუროს. ეს არის ნუ პრინციპი, რეკლამის პრინციპი. ახლა რეკლამის პრინციპს ვერ შეცვლის. რეკლამა იმისთვისა, რომ მოიგო თანხა, ნუ რა სამწუხაროა, მაგრამ ესია. და ტელევიზიასაც ვერანაირად ჩვენ ვერ მოუწოდებთ, კი მოუწოდებთ, მაგრამ ვერანაირად ვერ შეუცვლი ამას. აი მე დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთი ტელევიზიის ფლობელი ამას არ შეცვლის. დიახ, აი რაც შეეხება რაკი მოზარდებზე და ბავშვებზეც საუბრობთ, აი სულ მიფიქრე ამაზე და ალბათ თქვენს, ხო? აი ყველა ბავშვის ცნობიერებაში შემოდის თქვა ზღაპარი, შემდეგ რაღაცა ანიმაციური ფილმი. აი ჩვენ დროს ხო რაღაცა მეგობრებთანაც მისაუბრე იყო, რაღაცა ცხოველების სახით შემოდიოდნენ ეს ანიმაციური გმირები, ხო? ეხლა რო ვფიქრობ, აი რაღაცა აქ ერთი თვალი, რაღაცა უცნაური არსებები არიან, არც ცხოველი, ანუ რაღაცა სივრცეში გაჩენილი არსებები და ესეც ხომ არ არის შემთხვევითი, ანუ ესეც ხო რაღაცა გარკვეულ კვალს ტოვებს და რაღაცა მიზანს შეიძლება ემსახურებოდეს. მეც მიფიქრია მაგაზე და ჩემი ჩვენ დროს ხო ცხოველები იყო, მაგრამ ცხოველი იყო რაღაც ლომი, არწივი, ვთქვათ, ხო, ისეთი ვეფხვი. რაც ბუნებაში არსებობს, ახლა ბუნებაში არსებობს, მაგრამ ჩემი ბავშვების დროს შემოვიდა ისეთი ცხოველები, რომლებიც რაღაცა ნუ არისო, ვთქვა, გამურა და რაღაც ვირთხა გმირი არისო. აი ვირთხა არისო გმირი. ვირთხა იყო, ვთქვათ, ზღაპარში ან ბულბულში, უარყოფითი, ანტიგმირი, ხო? მაგრამ აქ იყო გმირი, ბაყაყები, კონინძები რო იყო. და რაღაც ეს გარდამავალი იყო და მასში ვიძახდი, რა არის ეს რაღაცა მორიელის და იმის წამოწევა, ესე წინო ყველაზე მაგარი გმირია, კუები და რაღაცები, ხო? და
თურმე ეს რაღაცა გარდამავალი ეტაპია და უკვე თქვათ ის კუნინძია მოგენატარება ისეთი რამე მოდის ურჩხულების სახით, მონსტრების სახით, მაგრამ მე შემდეგ უკვე რაღაცა ის სიკვდილი, აგრესია, თავის ჭრები, რაღაც როგორ მოკლავ, აი რომ მოკლავ, როგორ მოკლავ, ესე უბრალოდ კი არ კლავ. რაღაც საშინლად აფეთქე, მე არც ვიცი ეს თამაში უბრალოდ იმას რომ ხედავ, თქვით, რეკლამებს უკვე ხვდები რა ხდება შიგნითან. ძართული ეს და ბავში ამ ჯერ ესერთი ის რომ რეალურ სამყაროს გაურბის იმიტომ რომ იქ სადაც თვითონ თავი უნდა დაიმკვიდროს, თქვათ რომ ვაშკაცო ივაშკაცოს გვერდში დაუდგეს მეგობარს, რაღაცა პატარა იჩხუბოს კიდევაც რაღაც მოსინჯოს თავისი ძალები, თქვათ გოგოს გაეპრანჭოს და თქვათ მისი გული თავისი საგმირო საქმით ან პოეზიით ან მხატვრობით რაღაცით მოიგოს, ხომ? გადადის ვირტუალურ სამყაროში და თუ პატარა თქვათ ვერ მოახერხა ვერაფერი და უშედეგო დამსრულდა პირველივე თქვათ შეხვედრა რეალობასთან, უკვე ამას იკმაყოფილებს ვირტუალურ სამყაროში გაურბის რეალობას და ხდება სრულიად ასე ვთქვათ ადამიანური იმპოტენცია გარე სამყაროს მიმართ, იცით? იკეტებიან და იქ გმირიცა, გამარჯვებულიცა, იქ აღწევს ყველაფერს, ვთქვათ, ცოლიც, საცოლიც, თავის საყვარელიც საცფლობს და მოკლედ სრულად რეალიზირებულია და უკვე გარე სამყაროსთან ურთიერთობა აღარ შეუძლია და არ ვიცი აი მომავალთაობაში მე ვერ წინასწარმეტყველებ, მაგრამ ძალიან დიდი პრობლემა იქნება ამ ხოლმე. კიდევ უფრო მეტი პრობლემა იქნება, ვინაიდან ადამიანებს აღარ შეეძლებათ ერთმანეთთან ურთიერთობა. დღესაც ნახეთ, აი ეს სოციალური ქსელებია, ხო თქვათ, Facebook-ი ესა და დედამიწა მართლა დაპატარავდა, შეიძლება თქვათ, როგორც მეგობარს ისე. მაგრამ ყველაზე დიდი პრობლემა ცივილიზებულ სამყაროში არის მარტოობის პრობლემა. აი ესეთ მჭიდრო ურთიერთობის საშუალებების მქონე სამყაროში პრობლემა ურთიერთობის. სხვათაშორის ფსიქოლოგები რო ჩამოდიან და თქვათ აღარ ვიტყვი როგორი დონის ფსიქოლოგები, ყოველა აქებს ქართულ სუფრას, რომ ადამიანები როგორ საუბრობთ, როგორი კომუნიკაცია, რა ურთიერთობა, როგორ ცდილობთ ერთმანეთს ასიამოვნეთ. ამაში ფულს იხდიან ამერიკაში, რომ მოუსმინოს ადამიანს. დიდძალ ფულს უხდის, რომ უბრალოდ ერთმა ადამიანმა ილაპარაკოს. მეგობარმა თუ არა ფსიქოლოგმა მაინც. არა, მეგობარში არ იქნება ფულს, მეგობარი არ არსებობს. არა, მოსმენაზე ვამბობ. მოსმენაზე, მეგობარი იდეა დაკავებულები არიან, უჭირთ მაინც მოსმენა და ამის პრობლემა და ამიტომ ფსიქოლოგს სასრულად უცხო ადამიანს აძლევს ფულს, იმის პროფესია რომ უბრალოდ მოუსმინოს. და ზის და სრულად არადარდებს ახლა ის ადამიანი, რომ უსმენს. ამანაც იცის, ვინც ფულს იხდის, რომ იმას არადარდებს, მაგრამ იხდის, რომ ვიღაც ადამიანი დრო გამოყოს და მოუსმინოს. და ამ ხრივ ეს ქართული საფუძვლები, ღირებული საფუძვლები, რაც არის ქართული სუფრა, სადაშორის დღეს სუ თავდასხმა, რასაკვირველია სიმახინჯეები აქაც არის კადათრომა. ხო, ეს არ არის ქართული სუფრა. ხო, მაგრამ ნუ დღეს ხომ მიიღო თქვა რომ ჩამოვარდა უცხოელი, ეტყვი ეს არის ქართული სუფრა. ნუ გეშინია და არ ნახავენ მხოლოდ გელაძ და სვეტიცხოვლას, რა დღესაც გიყურებენ და სხვათაშორის ძველ წერტილებსაც ათვარიელებენ, როგორი კულტურული დამოკიდებულება გაქვს შენ წარსულთან და სხვათაშორის მუზეუმებთან. დღეს კიდე გამოსორდა მუზეუმის, თუმცა თქვა ოქროს ფონდი და სხვა ადგილი ძამძიმე მდგომარეობაში, ამასაც უყურებენ, რომ როგორ უვლით ბოლო-ბოლო ცხოველებს უყურებენ, როგორ უვლით ცხოველს და უფრო მეტიც უყურებენ ინვალიდ ადამიანებს, უნარშეზღუდულ ადამიანებს, როგორ ექცევა. კატასტროფული მდგომარეობაა. მამა ალექსანდრე, ყოველთვის საინტერესოა თქვენთან საუბარი. ცხადია ჩვენ ამ თემას ამ გადაცემაში საუბრით არ მოუწურავთ და ალბათ კიდევ სხვა გადაცემებშიც და სხვა ეთერებში შევეხებით. უღრმესი მადლობა უნდა გადაგიხადოთ თქვენ მობრძანებისთვის და საუბრისთვის. შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს წმინდა მიქაელ მთავარანგელოზის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი ალექსანდრე გალდავა საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ.